პასა ჯანიკაშვილის რუბრიკის იმედის ციგნების ჯერიც დადგა ჩვენს ეთერში, რომელსაც არაჩვეულებრივი სტუმარი ყავს დღეს სტუმრად. ჩვენ რომ ძალიან გვიყვარს მისი მოსმენა და გვაინტერესებს ლევან გიგინეიშვილი, მასაც აგარჩვით ყველა სკოლაფენ. კი ბატონო, მიუხედავად ამისა მრავალჯერ ვერ გუგუნებდეს ცა. აი ეს შეძახილი მიყვარს. გული მუხასა დალილეოსი. და მეც მინდა გამოხატო ჩემი წუხარება ბატონი კახის გარდაცვალების გამო, იმიტომ რომ მართლაც არაჩვეულებრივი მსახიობი იყო და პიროვნება და ესეთი სულ ფიქრობდი მოუყვეთ თუ არ მოუყვეთ. ერთად დავდიოდით, ერთად რა ბატონი კახს უყარდა სპორტული ცხოვრების სტილი და აუზე ხვდებოდით ერთად. მეც. ხო. ხოდა ბერს ცურავდა ბატონი კახს შეთაშორის. ნელა ცურავდა, მაგრამ ბერს. და ესეთი ამბავი მომიყვა ერთხელ შეხვდით რომ ისო დავბერდიო და მეუთხარი არა ბატონო ახლა როგორ გიკადრებო ამდეს თქვი ასაკში ხა ამდეს სურავთ როგორ ფორმაში ხა სპორტულში და არაო საიდან მივხვდი იცი რომ დავბერდიო რო ვიცურავ და სახში რომ მივალ მავიწყდება რო ვიცურავ და ხელმეორედ მოვდიო ხო და რა თქმა უნდა იხუმრა ვიტყვი რა ფერები წლებოდა მაგრამ ესეთი ისტორია გამახსენდა მაგრამ მე მოყვები ეთერში ერთი კურიოზი ხა ხო, ესეთი ამბები დღეს რაზე ვისაუბრებთ? ჩვენ რელიგიური, ესე იგი, დღესასწაული გველის წინ უმნიშვნელოვანესი და რა იქნებოდა ის სამყარო და ის დედამიწა, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, წიგნის გარეშე რომ არა ახალი აღთქმა. ესეთი კითხვა დავსვი ლევანთან, როდესაც ვსაუბრობდი, როგორ შეიცვლებოდა ან როგორ არ შეიცვლებოდა და გვინდა ვისაუბროთ ახალ აღთქმაზე, სალმონებზე, გვინდა ვისაუბროთ სახარებაზე და პირველი ესეთი ამერიკული კითხვა მინდა დავსვო, მარტივი, მაგრამ გასაგები, ბევრ მარიცის რატომ დაიწერა ეს წიგნი და ვისთვის დაიწერა ეს წიგნი? ბატონებას მინდა ვთხოვო, შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რატომ დაიწერა ეს წიგნი და ვისთვის? თავის დროზე. დიდი მადლობა მოწვევისათვის და წინას არ გილოცავ და ადგილისასწაულს. სახარება არის სახელი, არა სახარება, მაგრამ ეს 4 წიგნი არის, სახარების 4 თავი არის და უფრო ფცლად კიდე სახარებას რაც ქვია, აი ამ ევანგელიონი ეს კეთილი უწება, ხო? ამ ახალი აღთქმის წიგნებია და ახალი აღთქმის წიგნებში შედის 27 წიგნი სულ. და 4 თავი კი დაიწერა სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ავტორის მიერ, სხვადასხვა აუდიტორიისთვის. ეს არ იყო რა ერთიანი პროექტი, რა ჩვენ შევიკრიბო და მოდი 4 სახარება დავწერო. არა, თავიდან იყო ზეპირი ქადაგება. ანუ მოციქულე იესოს ამაღლების მერე, მოციქულები სულიწმინდის გადმოსვლის მერე დაიწყეს ქადაგება და ზეპირი მესიჯი იყო, ასე ვთქვა, ზეპირი უწება კეთილი ამბების. რომ მოვიდა მესია, მოვიდა მხსნელი და ამარცხა სიკვდილი ამაღლდა და ჩვენ ახლა ვართ მის მელოდინში მეორედ მოსვლის და როცა მეორე პარუსის მერე იქნება ახალი ცა და ახალი მიწა. ეს სასიხარულო უწება, რაც ქართულად სახარება თარგმნა. ევანგელიონ, კეთილი ამბები. და თავიდან ზეპირი იყო, აი პავლე მოციქულს რო კითხულობ, იქ არანაირი სახარების კანონი არა, არანაირი 4 სახარება, პავლე ქადაგებს, ლაპარაკობს, ხანდახან პავლე ისაც იტყვის ამას იესო ქრისტესი, რაც არის აქ არ შესულა 4 თავში მაგალითად. მაგრამ ამბობს რომ უფრო ნეტარია ის ვინც გასცემს, ვიდრე ის ვინც იღებს. უფრო ბედნიერე ვინც გასცემს, ვიდრე ის იღებს, როგორც იესომ თქვა. ეს არც ერთ სახარებაშიც არ ხდება. მაგრამ შემდეგ მოხდა ეს საჭიროება, რომ დაწერილიყო ეს. აი სხვადასხვა სახარება სხვადასხვა აუდიტორიისთვის. მაგალითად, მათეს სახარება დაიწერა უფრო ებრაელი აუდიტორიისთვის, ვისაც უნდა დაუმკიცოს მათემ და დაუსაბუთოს, დაუდასტუროს, რომ იესო არის ნამდვილად მესია და ნამდვილად ის მესიანური მეფე, რომელსაც ელოდებოდა ისრაელი, რომ დავითისნაირი მეფე მოვიდო და ესქატოლოგიური ბოლო მეფე, რომელიც ისრაელს აღუდგენდა სამეფოს, მაგრამ იესო რა თქმა უნდა ამას სხვანაირად იაზრებს, ამ აღდგენილ სამეფოს, რაც სკანდალი არის ებრაელებისთვის, აღმოჩნდება რომ იესოს არ აქვს პოლიტიკური სამეფო ნაგულისხმები და ეს რა თქმა უნდა მათ არ მოწონთ, მაგრამ მათე ამტკიცოს რომ ეს არის ნამდვილი მეფე, აი ნამდვილი სამეფო ეს არის იესო რაც ლაპარაკობს და ისა დავითის მემკვიდრე, ამიტომ გენეალოგიით იწყებს, რაც იესო ძე დავითის, ანუ დავითის შთამომავალი უნდა იყოს ისრაელის მეფე, ამიტომ ის ხას უსვა ზუსტად ამას. და კონტექსტი არის რომ დაპყრობილნი არიან და ეს ხო დაპყრობილია რომისა და ისინი ელოდებენ სხვანაირ მესიას, მაგრამ აი მათე ებრაელების ებრაულ აუდიტორიას მიმართავს უფრო. ლუკა სხვანაირი არის, ლუკა მიმართავს უფრო, აი ლუკა უწერს სამწერელს არაებრაელს, თეოფილეს, რომელსაც თქვა რომ დამიწერო ვინ არის იესო მითხარი და რადგან ბევრმა დაიწყო ამაზე წერაო, მეცო ჩავთვალე საჭირო შენთვის და დამეწერა ეს ყველაფერი აღმეწერაო და თვითონ ლუკა საინტერესო, ლუკა არ არის
არის ებრაელი თან ლუკა არის როგორც ჩანს სირიელი არის ანტიოქიიდან ძალიან განათლებული ელინურ კულტურაში ყველაზე კაი ბერძნული ლუკას აქვს და ლუკა მიმართავს უფრო ფართო აუდიტორიას თქვა და წარმართებსაც მიმართავს ამიტომ მისთვის იესოს გენეალოგიაში მნიშვნელოვანია რომ ის ღვთის ძე არის ღვთის ღვთიდან იწყებს დაუშვათ და მათე იწყებს დავითიდან აბრაამიდან აბრაამი დავითზე ადრე იყო ჯერ დავითს ახსენებს როგორც მესიანური მოლოდინის ხაზგასმას და მერე აბრაამს იწყებს და ლუკა ადის ადამისა ღვთისა ანუ ადამის შთამომავალი რო არის ესო და სრულყოფილი ადამიანი, ყველაზე კარგი ადამიანი ვინც კი ყოფილა არის ესო. რა თქმა უნდა, ორიგან არის იესოს ღვთაებრიობაზე ლაპარაკი, ლუკასთანაც არის რომ დაუშვათ, ლუკასანის უნიკალური ისტორია, 12 წლის იესო რო ისეთ შეკითხვებს უსვავს და ისე ლაპარაკობს ტაძარში, რომ ამ ექსპერტ თეოლოგებს უკვირთ, საიდან შეიძლება პატარა ბავშვი ეს ამდენი იცოდეს. ანუ აქაც ღვთაებრიობაზეა ხაზგასმა, რომ ის არ არის უბრალოდ ადამიანი, ის არის განკაცებული თვითონ სიბრძნე. მარკოზი არის საინტერესო, მარკოზი იყო პეტრეს მოწაფე და მარკოზი ყველაზე მოკლე სახარება და მარკოსთან არ არის აი ეს როგორც მათესთან, ხო, მათე ებრაელებს მიმართავს, მათემ უნდა დაუდასტუროს ებრაელებს, ეს ახთქული მესია. მარკოზი როგორც ჩანს უფრო წარმართ აუდიტორიას მიმართავს და იქ ძალიან მნიშვნელოვანია სასწაულებზე ხაზგასმა, რომ აი როგორი ძლიერია ესო, იმაში ღმერთი ღვთის ძალა არის და აი ამიტომ ის ღირსია სარწმუნოდ. პეტრეს მოწაფე იყო და ფიქრობენ არიციან ზუსტად როდის დაიწერა პეტრეს სიკვდილის მერე თუ პეტრეს ცხოვრების დროს, ამას გამათებია. ერთი არგუმენტი იყო რომ აი პეტრეს ღალატი არისო აღწერილი, ესე იგი პეტრეს გარდაცვალების მერე, პეტრეს წამების მერე დაიწერაო, თორემ ხო არ და პირიქით შეიძლება პეტრემ ზუსტად დაწერა ეს ისტორია, უთხრა მარკოს დაწერა ჩემი ღალატის ისტორია, იმიტომ რომ ეს ხაზგასმა იყო იმაზე რომ ნებისმიერ ღალატს ღმერთი პატიობს თუ შენ მიხვალ მასთან სინანული და არა როგორც იუდა რომელიც ღმერთ ფაქტობრივად თავი დანაშაული იუდას იყო რომ ღმერთს არ მისცა საშუალება ეპატიებინა მისთვის. აი ეს სამი სახარება ხარაც და თქვი არის სინოპტიკურ სახარებას უწოდებენ. ამას უფრო იესოს ცხოვრებაზე, ქმედებებზე არის აქცენტი. მისი ღვთაებრიობა არის ნახსენები, მაგრამ უფრო იმპლიციტურად ვიდრე ექსპლიციტურად, თუმცა არის ექსპლიციტურად რაც არის. მაგალითად ძეხვთისას ექსპლიციტურად უწოდებს მარკოზი ან მათე ამბობს რომ არავინ არ იცის мама გარდა ძისა და ძე არავინ არ იცის გარდა მამის ანუ ეს ცოდნის ერთიანობა აუცილებლად ნიშნავს ონტოლოგიურ ანუ ღირსებით ერთიანობას რომ ორივენი თანაბარი ღირსების არიან ღმერთი мама იცის და ძემიცის мама ნიშნავს და როგორც мама იცის ძე ეს ნიშნავს რომ ორივე თანაბრად ძიან ეს თანაბარი ღირსება აქვს ორივე ღმერთია ამერ ცოდობის მოტევებაში რომ ცოდებს უტევებს ძე და ცოდობის მოტევების პრეროგატივა მარტო ღმერთსა აქვს და ეს ყველაფერი არის ამ სინოპტიკურ სახარებაში, მაგრამ იოანეს სახარება ხაზგასმით არის თეოლოგიურ სახარებას ძახიან, ყველაზე სულიერი სახარება, ანუ იწყებს პირდაპირ ღია ტექსტით, რომ ეს იესო არის ღმერთი, მარადიული ღმერთი, რომელიც იყო მარადიულ მამასთან და ეს მარადიული ღმერთი ლოგოსი განკაცდა და მოვიდა ადამიანებთან და ეს ახალი შობა მისცა ადამიანებს, სრულიად ახალი ეპოქა დაიწყო იესოთი. აი ეს ძალიან ხაზგასმა იოანეს პავლე მოციქულსაც ასევე ხაზგასმით აქვს. აი იოანეს და პავლეს ყველაზე ხაზგასმით აქვს ალბათ ეს სხვა მოციქულებს შორის, რომ შეიცვალა ეპოქა, ეხა ადამიანი სხვა რეგისტრში გადავიდა, ასე ვთქვათ, სხვა რანგის ურთიერთობაში ღმერთთან. და უკვე შეული ადამიანს როგორც იოანეოს პროლოგში, აი ქრისტეთი იყოს ღმერთის შვილი. როგორც ღმერთის შვილი არის იესო მარადიული, ის ადამიანების შექმნილი არსებები შეიძლება გახდნენ იესოს მეშვეობით, აქვთ ძალაუფლება უკვე რომ იესოს მეშვეობით გახდნენ ღმერთის შვილები. ან ძალიან თეოლოგიური სახარებაა და აქცენტი კი ბატონო ქმედებებზეც არის, აქ იესოს ქმედებებზე, მაგრამ მის საუბრებზეა დიდი აქცენტი, ზოგი ძალიან ენიგმატურ გამოთქმებზე, აი როგორ ვთქვათ მაგალითად ეს მე ვარ პური ზეციდან, დაუშვათ ვინც დალიოს შემგან აღარ მოწყურდება და ძალიან ეს ენიგმატური რთული გამოთქმები აქვს, რასაც დიდი ინტერპრეტატორული ნიჭი და საშუალებები ხდება, ხო და რა ეს არის ეს ოთხთავები რა. რა შეიძლება აპოკალიფსი ბოლო წიგნი, დაუშვათ აპოკალიფსი იოანეს მიეწერება. მაგ ამათები იყო ეკლესიაში ამ აპოკალიფსე
მიაშათო ეს აპოკალიფსმე ზოგს მაგალითად ეს ნამდვილი ღვთისაგონებული ტექსტი არის, სწორი ტექსტია, კანონში შესაყვანია, მაგრამ ზოგი ეჭვს გამოთქვა და ეს ის იოანეა თუ არ არის იოანე. და ხანდახან ეს ეჭვები იყო სტილისტური თვალსაზრისით. მაგალითად სახარებაში იოანე არ უსარამოს რომ მე იოანე. ის ამ მოწაფე რომელიც მას უყვარდა. და ასე ირიბათამოს თავისთავად და აპოკალიფსიამოს მე იოანე ხო და ეს სტილისტური განსხვავება შეიძლება თუ არა ერთი ადამიანისგან იყოსო და ასე კი ნამდვილი გამოცხადება მაგრამ არ არ დარწმუნებული და ამიტომ შევიტანო თუ არა კანონში არ ვიციო ეგეთი არგუმენტები იყო ნუ ამის კონტრარგუმენტებიც არსებობდა რომ ერთმა ადამიანმა შეიძლება სტილი შეცვალოს თან ფიქრობდნენ რომ სახარება გაცილებით ადრე დაიწერებოდა აპოკალიფსი და ამდენი წელი თუ გავიდა შეიძლება სხვა სტილში დაეწერა აჭიროა კანონი ვახსენე, უკვე რატო არის 4 სახარება და არა მეტი სახარება. კი ბატონო, ეს კითხვა გვაქვს ჩვენს პროცესში, რატო 4 სახარება, იმიტომ რომ ისტორიაში შემოგვინახა არაერთი სახარება, რომელსაც ეკლესია ამბობს, რომ ეს არის აპოკრიფული სახარება, ანუ არაკანონიკური. და მოდით, სანამ გადავალთ არაკანონიკურ სახარებაზე, ეს უბრალოდ ლიტერატურა არის, არაკანონიკური სახარება, მორწმუნე ადამიანისთვის, რა თქმა უნდა. მოდი, დავა კონკრეტოდ რა განსხვავებები არის კიდევ. აი, იქ არის მაგალითად თვითონ იესოს ცხოვრებაში, როდესაც იესოს ამაღლდება, თქვა, პირველი ვინ ნახავს იესოს, სხვადასხვა დეტალებზია მნიშვნელობა. ეს სახარებები ჩვენ ერთ სურათს გვაძლევს, მაგრამ ცირეთ კი, ნიუანსური განსხვავებია, რა თქმა უნდა. ამაზე მთელი ტრადიცია, აი, როგორი ჰარმონიზაცია, სახარებების ჰარმონიზაცია და არის ამ ეგზეგეტიკურ ტრადიციაში, როგორ შევახამოთ ეს ორი რაღაცა. მაგალითად, ერთ-ერთ სახარებაში ორივე აოზაკი სავსებით დასაშვები კი გასაგებია რომ ორივე თავიდან რაღაცა ასე დაცინოდა მე ერთ-ერთი მიხვდა რომ ეს არ შეიძლება ჩოლებრი ადამიანი იყოს თავის სადისტურად კვლელებს რომ ლოცავს ჯვარი და როგორ შეიძლება ჩოლებრი ადამიანი იყოს და ამას როგორ დავცინოთ ამიტომ შეინანა და მე ეს რაღაცა უთხრა არანაირ დარწინავდება ერთმანეთს ან ერთ სახარება ამას დაუშვათ აშე რადგის მერე მოხდა რაღაცა მეორე სახარება მოხდა იგივე ფაქტზე 6 დღის მერე ნუ იქ უნდა გამორიცხო პირველი დღე და ბოლო დღე ანუ შუა დღეები 6 და მიიღებ მაშინ ორივეგან ერთ და იგივე არ ლაპარაკი ანუ რა პერსპექტივიდან აიღებ ან ეს ვის შეხვდა აღდგომაზე ეს აღდგომაზე რამდენიმე შეხვდა ხო რამდენიმე ადამიანს სხვადასხვა მონათხრობი ამიტომ სხვადასხვა სახარება სხვადასხვა მონათხრობს გიყვება მოდით გადავიდეთ აპოკრიფებზე, ეს თემაც მოვითავოთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო სურათს ქმნის ის ტექსტები, რომელიც არ არის კანონიკური და ბევრისთვის შეიძლება აღმოჩენას გახდეს ეს ტექსტები, მე არ ვიცი ქართულად გამოცემულია თუ არა აპოკრიფები. ყოველ შემთხვევაში აპოკრიფული სახარება. ყოველ შემთხვევაში ინტერნეტში ამის მოძიება შეიძლება და დაინტერესებული ადამიანს აიკითხავს. ეს ხელს არ უშლის იმას, რომ ჩვენ მერთან მივიდეთ. პირიქით, შეიძლება გვეხმარება წმენის გამტკიცებაში. რატომ არის 4 სახარება კანონიკური და რატომ არის 10-ზე მეტი სახარება აპოკრიფული? თუ აქვს 10-ზე მეტი. ძალიან დიდი ისტორია, სადაც კანონი როგორ შეიქმნა. თავიდან სხვა არც იყო დაწერილი, არ ზეპირიტრაცი იყო, კერიგმა არის ეს ქადაგება, იყო კერიგმა ან ქადაგება და ამ ზეპირად მე დაიწერა და ბევრი დაიწერა, ლუკაც ხო ამას, რომ რაღაცა ბევრმა დაიწყო წერა, მეც დავწერა. შეიძლება ლუკა გულისხმობს იმასაც, რომ ბევრმა დაიწყო წერა და თავის ფანტაზიებიც გაურია შიგნით რაღაცა თავისი აჯენდა, ასე ვთქვათ, პირადი რაღაც სურვილები რაღაცა და ამიტომ არ არის ის აღარა ესეთ სანდო. ამ ეკლესიაში გაჩნდა საჭიროება, რომ დავადგინოთ რაღაცა ბევრი ასეთი მონათხრობი გაჩნდა უკვე იესოზე, რომელია ავთენტური და ნამდვილი. ავთენტური ნამდვილი ერთ-ერთიგივე აპოკრიფული არა ჰენდიადისი ვიხმარე ხა ერთ-ერთი ნამდვილი რომელი არის არა ნაყალბები და სანდო ამიტომ ეკლესიაში კომისია იყო ფაქტიურად ეკლესიაში რომელი ჩავთვალოთ აი ეს უადრეს ეკლესიებს ქონდათ ეს ტექსტი გავუშვათ მიყვებოდნენ ამას მაშინ სანდო არის ეს სიტყვა შეიძლება გამოეყენებინათ მაშინ ფილოლოგიური განხილვა იყო ისტორიული განხილვა იყო მაგრამ ამას გარდა იყო თეოლოგიური განხილვაც იმიტომ რომ ზოგესეთ სახარებაში ჩემულობდა რომ იესოს გასაკუთრებული ფარული სიბრძნე არის აქ ამ მონათხრობში და ეს არის გასაკუთრებული მისი დახჭურული დაუშვათ პირი რომელიც მოციქულებმა არ იცოდნენ ამან იცოდნენ იოსებ არიმათელი ფარული მოწაფერო იყო იოსებ არიმათელს მისცა ის გასაკუთრებული ცოდნა ან იოსებ არიმათელი ფარული იმიტომ კი არ იყო რაც გასაკუთრებული ცოდნა მისცა ფარული იმიტომ რომ ეშინოდა არ ჩაეთვალათ იესოს მოწაფე და ამ შიშის გამო იყო ფარული მოწაფე და არაფერი ამ განსაკუთრებული ის არ იყო ნიკოდემოსი ფარული მოწაფეები იყვნენ შიშის გამო არ უნდათ რომ ამ ასეთი არაპოპულარული ამ სინედრიონში ლიდერის მოწაფებად გამოჩენილიყო ან მარიამ მაგდალინელის სახარება რა თქოს მარიამ მაგდალინელის განსაკუთრებული ცოდნა ჰქონდა იუდას სახარება იგივე
მოციქულებმა არ იცოდნენ, იუდამ იცოდა მარტო, რომ იესოს უნდოდა სწრაფად გასვლა ამ თავისი სხეულიდან, რომელიც ბოროტებაა და სხეულის მოცილება არის სიკეთე. და ეს მარტო იუდამ იცოდა, სხვებმა არ იცოდა. ესეთი თეოლოგიური შინაარსი რო არის, რომელიც არ გამოხატავს იმას, რომ მთელი სამყარო ღმერთმა შექმნა, ხილული სამყაროც კარგი არის, ამიტომ და იტყვი რომ ხილული არის ბოროტება და რაღაცა იქო, ან ორი შემოქმედის იდეა რო ერთი ნამდვილი ღმერთი და მეორე აქ დემიურგი, რომელიც ბოროტა მატერიალურ სამყაროს ქმნის, ბოროტი დემიურგი და აქედან და გამოგიხსნა შენ იესო, ეს ნიშნავს ეს არ არის ის ტრაექტორია რაც არის ნამდვილ სახარებებში, რომ სადაც ეს ხილული სამყარო კი არ არის ბოროტება. პირიქით, ეს ხილული სამყარო გამოსასყიდი არის, ეს ხილული უნდა განსაკურნებია და მოვედი რომ ვიხსნა სოფელი და არა იმიტომ რომ დავსაჯო სოფელი, ხო ეს ანუ ხილული სამყაროც რა არ შეიძლება ბოროტიდან იყოს მომდინარე, დუალისტურად არ უნდა აღიქვა ეს და სადაც დუალისტურათა პირიქით აღქმული და ეს ნიშნავს რომ უკვე გნოსტიკური სახარება, გნოსტიკური სწავლება, მაგალითად უკვე გნოსტიკოსები პირველ საუკუნეშივე გაჩნდნენ, დოკეტისტები იყვნენ, ის ამბობდა რომ იესოს სხეული საერთოდ არ ჰქონდა რეალური სხეული, ეს იყო მოჩვენებითი სხეული, დოკეო არის მოჩვენება და ჰოლოგრამა. ვარ? ჰოლოგრამა. ხო, რაღა ჰოლოგრამა, ფაქტიურად, ხო, ჰოლოგრამა და ამიტომ ეს ანგრევს თელ ქრისტიანობას, იმიტომ რომ მაშინ არც ჯვარზე მსხვერპლი არ ყოფილა, არც იესოს არ ტიოდა თურმე და არაფერი. ხო და აი იოანე ისე უყურებს ამას, რომ აი ვინც კი არ აღიარებს იესო ქრისტეს მოსულ სხეულში, ის საერთოდ უნდა გააგდოთ ეკლესიიდან, ეს ანტიქრისტეს სულისკვეთებას ატარებს ეგეთი, ვინც ასე სრულსწავლებას ავრცელებს იესო ქრისტეს და ისეცა ლეგენდა ეგეთი, რომ აბანოში უნდა შესულიყო თავის მოწაფესთან პროხორესთან ერთად, თუ საერთოდ მახსოვს და რო გაიგორე დოკეტისტიაო, აქ არ შევალო, იმიტომ რომ ისეთ საშენლი ერეტიკოსიაო ჩამოგვეგრეო თავზე რაღაცა. მაგრამ ეგეთი თავიდანვე გაშენა, იმიტომ და იყენებდნენ იესოს სახელს ამ თავისი ფილოსოფიურ თეოლოგიური აჯენდისთვის, რაც არ იყო ქრისტიანული ეკლესიის სწავლება და ამიტომ ეს ბევრს ეთყობა ლეონ, ბევრს ახარებას, რაც რამდენიმე მაგს აკეთხული, ეთყობა რომ ლიტერატურაა. ეთყობა რომ წერლის სურვილია რომ ეს გაეკეთებინა იესოს. თქვა ერთ-ერთი არის ბავშვებთან სცენარი დაწახცელი, როგორ ურთიერთობს იესო ბავშვებთან. იქ ისეთი საუბარი მიხვდები რომ ეს რიტორიკა, რა თქმა უნდა, ეს რიტორიკა, ლიტერატურა, როგორც რიტორიკა, მაგრამ ეს არ არის ისეთი ბელეტრისტიკა არ არის, ა? ეს ტექსტები არის სპეციალურად დარწმუნებისთვის, ადამიანის გავლენის მოსახდენად. აი იოანე ძალიან ლამაზად წერს და კი ბატონო, ამ თვალსაზრისით შეიძლება თქვა, რომ დიდი ლიტერატურა არის, მაგრამ იქ ამას აი მიზანი რატო დავწერა ეს ტექსტი, რომ თქვენც აი მე თვითხილველი ვარ ამისი, რომ თქვენც ირწმუნოთ და რომ იესო არის ძე ღვთისა და მასში გექნება ცხოვრება. ანუ ეს არის მიზან მიმართულება. ბატონო, აი ბასას აზრიც თუ გავაგრძელებ, აი ზუსტად არ ვიცი, კითხვა მინდა თქვენ დაგისვათ. ბევრი რაღაც შეიძლება ხო ვილაპარაკოთ ზოგადად კონკრეტულად სახარებაზე და მის მნიშვნელობაზე, აღქმაზე, ზოგი როგორ აღიქვას ხო, ზოგი წამს, ზოგი ამბობს რომ ეს უბრალოდ ლიტერატურა, ეს ამბავი არ მომხდარა, ეს ამოდენიმე ადამიანის დაწერილია და ასე შემდეგ. ხო, ამ ყველაფერს მოყვა ის რომ ამან მოიტანა განვითარება, თუ მოიტანა ომები, კუდიანებზე დევნა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ხო, ანუ ამ წიგნის ესე ვთქვათ რა, ამ ბესტსელერის გარშემო ძალიან დიდი ისტორიაა. და აი თქვენი აზრით რომ გამოვიდეთ ამ ციკს, რა ესე ვთქვათ, გვერდიდან შევხედოთ, რა მოუტანა კაცობრიობას? აი ეს საპირწონეს რო ვთქვათ რა, აი კაცობრიობისთვის უფრო მეტი სიკეთე მოიტანა თუ სიტყვაზე კაცობრიობა მეს ყველაფერი ვერ გადახარშა ესე ვთქვათ და უფრო მეტად და ჯერ კიდევ წინ გვაქვს ხო? ხო, ამით ხომ. რა თქო, ეს აფეთქებასავით იყო სახარ ეს იესო ქრისტეს ქადაგება. და რაც დაიწერა მე სახარებაში, აფეთქებასავით შეცვალა ებრაელებს, შეუცვა ებრაელების რჯული, შეცვალა გარკვეული რადიკალურად ფაქტიურად. იესო თქვა რომ მე დავაგვირგვინე ეს ებრაელების რჯული და რჯული უკვე აღარ არის რჯული საჭირო, რწმენითი და თავისუფალი რჯულის ცხოვრება მოვიდა. რწმენა მოვიდა, აღარა საჭირო ეს რჯულის ასე თქვათ რიტუალური შესრულება, სიმართლე და სიკეთე ღმერთთან ურთიერთობის უფრო თავისუფალი არის. აქ ის კი არა შაბათი დაიცვა და რაღაცა, აქა დაიცვა გიყვარდეს და სული წმინდით მოიქეცი. მე უფრო მაღალ ცნებას გაძლევ, ასე ვთქვათ, შეგატოვე სული წმინდა, შენ თვითონ განსაზღვრე როგორ მოიქცე რა შემთხვევაში არ იყო ეს დამოკიდებული რაღაცა რჯულის ამ რიტუალურ წესებს. ამიტომ მე შემიძლია, როცა ვხედავ რომ დავუშვით ჩემ მოწაფეებს შეათ ვეუბნები, აი შაბათია, მიდით ამ
ეს თავთავები მოწყვიტეთ მინდრიდან. ზეკაცის არის, მე ვარ შაბათის ბატონი. შაბათის მონაკი არა ვარ და ჩემში თქვენ შაბათის ბატონები ხართ. ჩვენ თუ იცხოვრეთ, ჩემი მადლით, ჩემი აი და მადლი რა არის? ღვთიური ეს მოქმედება არის და ღვთიურ მოქმედებას რა დაბრკოლება უნდა ქონდეს შაბათით არამე რიტუალით. ამიტომ გაბრაზებულია ესო, როცა უნდა მე განკურნე ადამიანი შაბათს და თქვენ მე ამისთვის მაყვადრი, დაბა რა უნდა მექნა? ცხვარი რო გივარდებოდეს ორმოში, არ მოიყვანო შაბათს და ადამიანს რო კურნავ, რატომ ეჩხუბებით ამაზე? ან რიტუალი რო უფრო გაღმერთებულიყავდათ რაღაცა და. ხო, იმიტომ შაბათს ხადაგებდა, ქონდა ხატო ხადაგებს შაბათს. ხო, ამიტომ ესო მოიტანო, თუ ამ მადლის მიერი ასეთი ჩემთან ასეთი ინტიმში ღმერთთან ცხოვრება გექნება, იქ შენ ბატონი ხარ ყველაფრის, შაბათის ბატონი ხარ. მე ავგუსტინემ გამოხატა ეს ასე რომ გიყვარდესო და რაც გინდა ისაკეთეო. ანუ რიტუალი ჩეკრული აღარა. ეს თუნდაც ეს რო ეს რიტუალიზირებული რელიგია დაანგრია. მე ბევრი რაღაც პირობითობები, რაც კაცობრიობას მანამდე ასაზდოებდა და ამაზე იყო აგებული, ეს პირობითობები დაანგრია და მოსპო. ბოძი ორი წუთი დაგჭირდა, გაგაცხადეთ ქართულ თარგმანზეც მინდა შევიჩენდე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ გვაქვს ძველი ქართული თარგმანი და 74 წელს თუ არ ვცდები გამოიცა უკვე ახალი ქართული, თანამედროვე ქართული. თავი კიდევ ერთ მნიშვნელოვანი ეს იყო ერთგვერდიანობა შემოიტანა მსოფლიოში, რომელიც მანამდე ყოფილა ებრაელი. კი, ებრაელის ყოფილა და ეს იყო უმაღლესი, ანუ კიდევ ერთი განვითარება კაცობრიობის, რომ აი ამდენ ღმერთ ტიპში, ფსევდოღმერთებში ერთგვერდიანობა. კი, თან ეს ადამიანებს შორის და დაპირისპირება ქალი ნაკლებია კაცზე, ან სხვადასხვა ვიღაცა უფრო მაღალი რასისა, ან რაღაცა ელინი და ბარბაროსი, ეს მოსპო საერთოდ და ყველა ადამიანი თანაბრად უყვარს ღმერთს და ყველა ადამიანი უსასრულოდ უყვარს. და ყველა ადამიანს აი დღევანდელი ცივილიზებული სამყარო თქვენ ეს რამდენად უკავშირდება ქრისტეს სახელს? ეს უკავშირდება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს სახარება ეს დიდი კეთილი ვირუსი შემოიტანა, ასე ვთქვათ. უკვე შემოიტანა ის იდეები, რომ ყველა ადამიანი თანასწორი არის ღვთისწინაში, აქედან წამოვიდა ეს ადამიანის უფლებებიც, ქალის უფლებები დაუშავს, რომ ქალი და კაცი თანასწორია ქრისტეში. ძალიან ბევრი რაღაცა ეს რევოლუციური ითქვა მაშინ და მაშინ ეს აფეთქება იყო, ეხლა ჩვენ შევეჩვიეთ ამ აფეთქებას. ამ აფეთქების თქვა კიდე ისმის, რა იმდენად ხშირად გვესმის, რომ უკვე შევაჩვიეთ ყური. ვერ ვასწრებთ საუბარს ქართულ თარგმანზე, არ აუშავს. მადლობთ მობრძანებისთვის. ვერ მოგწყნით ლევან, ძალიან საინტერესოა. ძალიან მალე გავიდა დრო, არა, ძანდებოდი. მოკლედ ეს არა ქვია, ესეთი სიტუაცია იყო, რომ ქართულ თარგმანზე მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ის ტექსტები გავიგოთ, რომელიც ითარგმნა და ამ შემდეგ პროდიუსერმა უნდა დაამთავრებდეს. უღრმესი მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის.